და ჩვენი შემდეგი სტუმარი გახლავთ ნინო ქათამაძე, სულ რამდენიმე დღით დაბრუნდა თბილისში ტურნედან, სადაც მისი და ჯგუფ ინსაიდის ახალი ალბომის რედის პრეზენტაციამ წარმატებით ჩაიარა. რედი ანუ წითელი არის ახალი ფერი ინსაიდის პალიტრაში, თუმცა ნინო სტუდიაში მხოლოდ ახალ ალბომზე და შემოქმედებით გეგმებზე სასაუბროდ არ დაგვიპატიჟია. მაყურებლის წინაშე დღეს ის პირველად თავის შვილ ნიკოლოსთან ერთად წარდგება. ხვდებით ალბათ, რომ ნინოს ახალწო საჩუქრად, რა თქონდა თავის ერთ-ერთ სიმღერას შეასრულებს. ცხოვრებაში ახალი ფერებისა და გეგმების შესახებ ნინო ქათამაძე თავის შვილთან ერთად გადაცემაში ცხოვრება მშვენიერია. გიღოცავთ, დავას და ეს არის ესე იგი ახალ წელსაც, ახალ ალბომსაც, ყველაფერს ერთად. დიდი მადლობა. გამარჯობათ ნიკოლოს. თქვენ დაიწყეთ უკვე შეუდგებით დაკვრას? კი, ხო? კარგით, რას შეგვისრულებ? მოდი, აქ. ხო, უნდა დაუკავდა. ხო, დაუკავდა. აა, ესე იგი დათუჩა დაუკავდა და ნინო იღერავდა. ანუ გულისხმობს დათუჩა. ზუსტად იცის ინსტრუმენტზე ვინ უკრავს, სახელები ხო იცნობს, იმიტომ რომ ყველა პროცესში მონაწილეობდა. ალბომს რომელსაც საჩქრად გადმოგცემთ, ნიკუშაც მონაწილეობს. მეათე ნომრად საწერია ნიკუშა. ხო, იქ ძალიან დიდი როლი აქვს. მონაწილეობდა აბსოლუტურად ყველა პროცესში და ზუსტად იცის ვინ უკრავდა, რომ ინსტრუმენტზე უკრავს. ეს ბურთები აქ მოვიტანო, თვითონ უნდა რომ აქ დაჭდეს. ანუ მთელი სკამი უნდა, პატარა სკამი აქ მას ბარაბანთან. თავისი სკამი აქვს? რა თქმა უნდა, აქვს ბარაბნებიც. ნამდვილი ბარაბნები აქვს. სპეციალურად პატარას თავისი ზომის. და ეს რამდენი წლიდან ხდება ეს ამბავი, ნინო? და ალბათ, ალბათ სანამ დაიბადებოდა იქიდან. თავისი ადგილი იპოვა, უკრავს. მე მგონი ეს არ არის გასაკვირი, ხო, თქვენი შვილი რო უკვე ამასაკიდან თავის ძალებს ინჯავს რაღაცა მუსიკალურ სხვადასხვა დარგში. ყველა კონცერტზე დადის კი. ჩვენ პირველი ჯაზ ფესტივალიც ჰქონდა, ჯაზ ფესტივალზეც ვიყავი, თავისი ადგილი ჰქონდა და შეამოვნებით უსმენდა კონცერტებს. თავისი ბარონი ჯოხები დადიოდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი აქვს. ყველა საუკეთესო საჩქარია ნიკუშასთვის ბარონის ჯოხები. შეუძლია ჩართოს და ოთახიდან არ გამოვიდეს, თავიდან ბოლომდე მოუსმინოს ალბომს და ოთახიდან არ გამოვიდეს, თუ კი რამეს ისმენს. და თქვენ სიმღერებსაც უსმენს თეთრი შემართა? ხო, ჩემგან განსხვავებით, მე ჩემს სიმღერას საერთოდ ვერ უსმენ, ჩემგან განსხვავებით დედა ნინოს მუსიკამდე და ისმენს ხო. რატო არ უსმენთ თქვენ მუსიკას? იცით რა, არ ვიცი, ალბათ იგივენაირად განვისთი, უფრო ზუსტად სიმღერა იცვლის ფერს, იცვლის მდგომარეობას, იცვლის განცდებს. მაგალითად 4 წლის უკან ჩაწერილ ალბომს დღეს საერთოდ ყოფილი აქვს. სხვანაირად აწუდის, შეთითო სხვანაირად გრძნობ, როცა ის ოლეი თუნდაც დამღერი გვაქვს ალბათ 10000 ჯერ. საქმე ხარ შეფასების დროს? იმდენად რომ ვერ უყურებ ხოლმე ზოგჯერ ბოლომდე, რა თქმა უნდა. წარმოიდგინეთ, თითო ადამიანის ცხოვრება რო განიხილო, ყველა ადამიანი თავის სახლში იღვიძებს, თავისი სამსახური აქვს, თავისი ცხოვრება აქვს და ის ყველა ადამიანები, აი ყოველს თავისი ცხოვრებიდან გამოდიან, იკრიბებიან რომ მუსიკოსებს, ანუ ჩვენ ასე თქვა შეგვქნათ დღესასწაული. ყოველ ჯერზე, ყოველ გასვლაზე ნებისმიერი აუდიტორიის წინაშე არ აქვს მნიშვნელობა ადამიანების რაოდენობას მღერი თქვა რაღაცა ათასობით აუდიტორიის წინაშე, თუ უბრალოდ სულ ორი მსმენელი ხავ? რა თქმა უნდა, როდესაც ურთიერთობა მაქვს დარბაზიდან, ანუ თავისუფლად შეგიძლია თვალით მოვალოს ყველა მსმენელთან მიხვდე. მაგრამ როცა დარბაზში ის 6000 ადამიანი ყველასთან ვერ მიდიხარ და რაღაცნაირად წდება გული, რომ ყველასთან ვერ მიდგერ თვალით გული. ანუ ხოროთა გადიხარ სანაზე, მხოლოდ შუქს არ ხედავთ. ხედავთ ადამიანებს, ადამიანის თვალი ხო შუქია. ეს მე მგონი რაღაცა სერიოზული პარტია. ეს მუსიკალური საოცარი არის, ესე იგი, მე მგონი ეს იყო სოლო პარტია, რომლის შესრულებასაც ჩვენ არ ვაცილებთ. ჩვენ მართლა ნამდვილი ბარაბანი გვაქვს და მართლა ვასრულებთ სოლოებს თავის თემში. თავის პირველი საჩქარი ნათლიამ და დათუჩა ბულაძემ ჯოხები აჩქა, ალბათ არ ვიცი თოევის იყო. და მეც მიყვარს ძალიან ეგ ინსტრუმენტი, იმიტომ რომ ბარაბანზე ვერ უკრავ, უფრო ნერვოს უშლი ხოლმე საოჩეკის დროს ბიჭებს, მაგრამ აი პერკუსიებზე ბონგებზე მაქვს ხოლმე და ნიკუშას ორი განყოფილება აქვს, თავის ოთახში აქვს თავისი ნამდვილი ბარაბნები და ჩემს ოთახში აქვს პერკუსიები, ბევრი სხვადასხვანაირი. ერთხელ გადაუტანე თავის ოთახში, მაგრამ თვითონვე გადმოიტანა უკან, ანუ ორი სხვადასხვა საუნდი აქვს.
نينو ეს არის ახალი ფერი თქვენ ცხოვრებაში წითელი 40000 წუთი წითელში ასე აწერია ამ დისკს ეს არის ვიდეო ფილმი გადაღებული ბერლინში როდესაც ჩვენ წერით ეს ჩვენს მაყურებელს საშუალება ექნება რომ იხილოს თუ როგორ მიმდინარეობს ბერლინში მიმდინარეობდა თქვენი ალბომი იყო საუკეთესო სტუდია მარჩეული ჩვენ ძალიან სერიოზული მუსიკოსები მუსიკოსებს აქვს ამ სტუდიაში თავისი ალბომები ჩაწერილი და საუკეთესო გარემო იყო იმისთვის რომ მართლაც სიახლე შეგექმნა და როგორც კი ამ წითელი ალბომის წითელის პრეზენტაციები დაიწყეთ როდესაც დაიწყეთ ყველა მერცხოთ აღიარა რომ ზაწყოთ შემდეგი ალბომის შესაძლებელი იცით შემდეგი ფერი რა იქნება არ ვიცი ვიცით ორი ფერი ან ყვითელი უნდა იყოს ან წვანი ყველაზე მეტად რომელ სიმღერას ხვებიან და ყველაზე ხშირად თქვენსას რომელსაც აი ნებისმიერ ქვეყანაში მსოფლიოს რაღაცა ნებისმიერ ყვებიან ყველას აი ჩვენი შავი ალბომის ან ყვებიან სულიკო სიტყვებს როცა ვერ ახერხებენ ერთმანეთთან კომბინირებას როდესაც ვერ ახერხებენ მაგალითად მელოდიით ყვებიან ოლე იცენ ზეპირად აბსოლუტურად აი ყველა კომპოზიციები სადაც ვერ ღერიან იქ არ ვიცი ზოგი სად წამოხდება და ცეკვროს ხოლმე არ ვიცი ყველაფერს ყველგან ნამდვილად განსხვავებულია თქვათ ეს ალბომი თუ არის სხვა სტილისტიკა თუ არის ეს თქვენი რაღაცა ჟანრი სტილი შემოქმედების გაგრძელება ენერგია არის აბსოლუტურად ჩემს ჩვენამდე მაგრამ განსხვავება ჟღერადობაში განსხვავება დამოკიდებულებაში დიდი გავიზარდეთ და სხვა აბსოლუტურად სხვა ასე ვთქვათ თავდაჯერებულობით მიმდებით. ესე იგი დიდი ბიჭების და დიდი გოგოს ალბომი. რახან ესე იგი არის ახალი წელი რახან რაღაც ყველგან სადღესასწაულო განწყობა შემიძლია რომ ახალწელთან დაკავშირებით არ გიქოთ თუ გაქვთ რაიმე ტრადიცია ან თქვენი რაღაც ისე განსაკუთრებული ახალი წელი რომელიც გახსოვთ ალბათ ნიკოლოსთან ერთად არის ყველაზე ძურფასი ახალი წელი ჩვენ ესეთი ეტაპი გვაქვს რომ გვინდა დავიჯეროთ თოვლის ბაბუა გვინდა რომ გვიყვარდეს და მართლა მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის ეს ახალი წელი რა ძალიან მინდა და ნიკოლოზისთვის და ზოგადად ჩემთვისაც მივხვდი პროცესში ხვდები რომ ჩემთვისაც ძალიან კარგია ეს ახალი წელი ისე რომ შენ თვითონ გქმნი ამ დღესასწაულში შენ როგორც კი ყვაც ერთო დღესასწაულები ხარ ადამიანი რომელიც აი ყველაფრისგან დღესასწაულს ქმნის ჩაულებრივი დღისგანაც კი რა თქმა უნდა მე ვფიქრობ რომ ყველა დღე რომელიც ჩვენ გვეწრება დღესასწაული აღმოთ მართლა და მარტო საქმიან დღიურში რა საქმის გაკეთებასაც მოასწრებს მარტო ის არ არის დღის ასე ვთქვათ განრიგი არის ყოველი წამი რომელსაც შეგვიძლია ერთი ზარით მეგობარი გაოხაროთ ქუჩაში ადამიანს ლამაზად ტკბილად გემრიელად გაუღიმოთ გამარჯობა უთხრათ მეზობელს ან თუნდაც სარკეში ჩავიხედეთ და მივხვდეთ რომ ცოცხლები ვართ და შეგვიძლია ბევრი სიკეთის გაკეთება და მოვლენიც ვართ რომ აკეთოთ სიკეთე და ახალი წელიც და ყველაფერი არის ჩვენთვის მოგონილი იმისთვის რომ ჩვენ ნუ ახლებურად დაიწყოთ ჩვენი ცხოვრება და კიდევ რამოდენიმე შანსი გვაქვს ვიდრე ჩვენ რამოდენიმე ახალ წელს შევხვდებით ჩვენივე სურვილით საკუთარივე თავში ვიპოვოთ დღესასწაულები ჩვენს გვინდა რომ პატარა დღესასწაული მოვაწყოთ მოდით გადავინაცვლოთ ჩვენს ნაძვისხესთან თუ შეიძლება ეს არის სილამაზის სალონი ფრანკ პროვო გილოცავთ ახალ წელს და კისრო. ძალიან დიდი მადლობა. საუკეთესო სურვილები და რაღაცა საჩუქრები არის. ისეთი დახვეულია. ხო, ეს რო სხვას არ წაიღო, ანუ აქ ხო დადიან რაღაცა სხვადასხვა სტუმრები და ხო შეიძლებოდა რომ გაეყოლებინა ხელს. ძალიან დიდი მადლობა. კი, შეიძლება. კი, რაიმე რამაზი. ეს არის ანა სიმონეს სპა, რედისონ ბლუ ივერია, გასაჩუქრებ თქვა რაღაცა ისე რომ დაისვენოთ, იმიტომ რომ ძალიან დაღლილი ხო ხართ ამ ალბომების ჩაწერით და რომ მიბრძანდეთ და ერთი დღე რომ დაისვენოთ. დიდი მადლობა, სიამოვნებით. და მე მგონი კიდევ ერთი საჩუქარი და ჩახათა წერია, ნიო ქათამაძე. ისი პარი გილოცავ ასევე ახალ წელს და მიყვარს ის პარი დიდი მადლობაგზავნათ ძალიან დიდი მადლობა და ნიკოლოზისთვის მე მგონი თოვლის ბაბუა მაი აქ დატოვა საჩუქარი დედი კომალი დედა საჩუქარი ნიკოლოს ბუხ ნიკოლოს ნახე რამხელა საჩუქარია შენთვის ხო საჩუქარია თოვლის ბაბუამ გამოაგზავნა
მაგრამ იცით როგორი თოვლის ბაბუა, თვითონაც უნდა საჩუქრები და თქვენზე თქვა რომ სიმღერა მინდაო მისგანო საჩუქრათო. აუცილებლად. თქვენი ბენდის წევრები არ არიან, თქვენ სულ რამდენიმე დღე ჩამობძანდით თბილისში, ამიტომ ჩვენ თხოვეთ მიშა მდინარაძეს რომ შეაყალიბოს მეგობრებს. დიახ, რომ ერთად შეგესრულებინათ მისი სიმღერა, ის მობრძანდა სტუდიაში და რა ქვია სიმღერას და თოლიები იცით სიმბოლურიც არის, იმიტომ რომ ეს სიმღერა ახალ წელს ამ განწყობას სიკეთეს ძალიან უხდება და ამიტომაც დაემთხვა ისე რომ მიშა არის ჩვეთერი. ესე იგი მიშა მდინარაძე, ნინო ქათამაძე და ნიკოლოზ ლოლაზე. ნიკოლოზ ლოლაზე იქნება ალბათ დასარტყამ ინსტრუმენტზე, ხო? ხო, რა თქმა უნდა. კი. რა თქმა უნდა, არავშარდაობთ. ცხოვრება მშვენიერია საახალწლო საჩუქარი და ნინო ქათამაძე ვთხოვთ წითელ როიალთა ქალბატონ ნინო. დიდი მადლობა. ისევზე ისევ ლურჯი სხვა დაუცნება კეთახი მოვდივარ შორისა ყველოდება რანათები დღე თითქოს დღეს იზმარი აღხდება გული სიყვარულით გაწმება საიდ მიფრინა თოლიები ნეტა ცისკენ მიფრიან და ბრუნდებიან ჩვენთან ისევ შევსკე გამოვხვევი Said me prina mentoli e pimento Tisken mi di anda brune vian Chuntan Ma iso shenske gamo webi No.